როგორ შეიძლება ეკონომიკური განვითარების პროცესებში მოსახლეობის, მათ შორის დევნილების ჩართვა. მიდგომები, რომლებიც ხელს შეუწყობს სიღარიბის დაძლევას, ხელისუფლების, სამოქალაქო და კერძო სექტორის ერთობლივი ღონისძიებები, დასაქმებისა და მეწარმეობის განვითარებისთვის. საუბრები ამ და სხვა თემებზე რადიო ათინეთის ეთერში სოფო ხუბულავასთან ერთად. გვისმინეთ და ჩაერთეთ ყოველთვის ბოლო შაბათს 16 საათსა და 15 წუთზე გადაცემაში Live Georgia. მოგესალმებით მეგობრებო, რადიო ათინეთის ეთერშია გადაცემა Live Georgia. გადაცემა პროექტის საარსებო წყაროების მხარდაჭერა საქართველოში იზოლებით გადაადგილებული და ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებისა და მეწარმეობის ხელშეწყობის ფარგლებში კეთდება. მე მისი წამყვანი ვარ სოფო ხუბულავა. აღნიშნულ პროექტს ორგანიზაციათა კონსორციუმი ახორციელებს. ესენია ფონდი მოძრაობას შიმშილის წინააღმდეგ, ასოციაცია ათინათი და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები: სამხარეო განვითარება მომავალი საქართველოსთვის, განათლება დემოკრატია ისთვის, საზოგადოებრივი პროგრამების ფონდი და ასევე სამართლებრივი დახმარება საქართველო. პროექტი ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება და მისი მიზანია იზოლებით გადაადგილებული და ადგილობრივი მოსახლეობის სიღარიბის დაძლევა. პროექტის განხორციელების არეალი სამეგრელო და შიდა ქართლია. ჩვენს რეგიონში მას ასოციაცია ათინათი ახორციელებს. წინა გადაცემაში ჩვენ პროექტის განმახორციელებელი ლიდერი ორგანიზაციის ACF-ის შესახებ ვისაუბრეთ. ორგანიზაციის წარმომადგენლებისგან გავიგეთ ფონდის მიზნები, ამოცანები, განხორციელებული პროექტები, სამომავლო გეგმები და ასე შემდეგ. დღევანდელ გადაცემაში კი ასოციაცია ათინათზე ვისაუბრებთ. ათინათის შესახებ მხოლოდ იმას გეტყვით, რომ ის ზუგდიდში ერთ-ერთი პირველი არასამთავრობო ორგანიზაცია იყო და დღემდე მას 200-ზე მეტი პროექტი აქვს განხორციელებული. უფრო მეტ ათინათის შესახებ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებისგან, ასოციაცია ათინათის აღმასრულებელი დირექტორისგან, ქაბატონ რუსუდან ყალიჩავასგან და გამგეობის თავმჯდომარე ბატონ გია ხასიასგან გავიგებთ. გადაცემის მეორე ნაწილში კი ათინათის ორი სხვადასხვა პროექტის წარმომადგენლები, სალომე გარდავა და მიხეილ როგავა შემოგვერთდებიან. გადაცემა Live Georgia რადიო ათინეთის ეთერში. მოგესალმებით ქალბატონ რუსუდან, ბატონო გია. გამარჯობა, მოგესალმებით ჩვენს პანელს. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და გვეწვიეთ გადაცემაში. დიდი მადლობა, ჩვენთვის პატივია ამ გადაცემაში მონაწილეობის მიღება, რადგან ვისაუბრებთ ასოციაცია ათინათზე და ასევე მის ახალ პროექტზე Live Georgia. ქალბატონო რუსუდან, მოდით საუბარი ასოციაცია ათინათის დაარსების ისტორიიდან დაიწყოთ. როგორც აღნიშნე, ათინათი იყო პირველი საზოგადოებრივი ორგანიზაცია, რომელიც ზუგდიდში დაარსდა. გეთანხმებით სოფო, ორივე ნაწილში წინადადები, ათინათი 1995 წელს დაარსდა და იყო პირველი არასამთავრობო ორგანიზაცია ზუგდიდში. მისი შექმნის ისტორია საკმაოდ საინტერესოა. ეს პერიოდი გამორჩეულად რთული იყო ზუგდიდისთვის, ზოგადად საქართველოსთვის და მაშინ ჩვენ დავიწყეთ ფიქრი, რომ შეგვექმნა ორგანიზაცია, რომელიც იმ საჭიროებებს და იმ პრობლემებს გადაწყვეტს და რაც მაშინ საზოგადოებაში არსებობდა. ქალბატონო რუსუდან, თქვენ აღნიშნეთ, რომ დავიწყეთ ფიქრი. ვინ იყვნენ ეს ადამიანები თქვენ და ბატონი გია, თუ იყვნენ მეგობრები ამ შემთხვევაში თქვენთან ერთად? პრინციპში უნდა აღნიშნო და ვაღიარო, რომ მაშინ ვიყავით მხოლოდ მე და გია. ორივენი მუშაობდით, მაგრამ ეს ისეთი პერიოდი იყო, როდესაც სამსახურები იკეტებოდა, იხურებოდა, მე უნივერსიტეტში მუშაობდი, უნივერსიტეტი თითქმის აღარ ფუნქციონირებდა და ჩვენ ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა გვეკეთებინა რაღაცა, როგორც ჩვენთვის, ჩვენი ოჯახისთვის, ასევე საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ საზოგადოებაში უამრავი პრობლემა იყო დაგროვილი და მათ შორის განსაკუთრებით დიდი პრობლემა იყო დევნილი მოსახლეობის რთული სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა. ამის გამო დავიწყოთ ფიქრი, თუ რა უნდა გვეკეთებინა. და რაც შეეხება თვითონ არასამთავრობო ორგანიზაციას, სამართლებრივ ფორმას, უბრალოდ ძალიან უბრალოდ ჩაგვევარდა ხელში ინფორმაცია, საინფორმაციო ბუკლეტი, რომელიც მოგვითხრობდა ესეთ ორგანიზაციებზე, ზოგადად საზოგადოებრივ ორგანიზაციებზე, არასამთავრობო ორგანიზაციებზე და მათ ფუნქციაზე საზოგადოებაში. და სწორედ იქიდან გადავწყვეტეთ ჩვენ შეგვექნა ეს ორგანიზაცია. თუმცა თვითონ მისია და იდეები, თუ რა უნდა ეკეთებინა ამ ორგანიზაციას, გვეკუთვნის მე და გიას.
ანუ მხოლოდ ეს ბუკლეტი იყო თქვენთვის ინფორმაციის წყარო იმ დროს? ცხადია, გამოცდილება მაშინ არ არსებობდა. უფრო მეტიც მინდა გითხრათ, რომ როდესაც ჩვენ ჩამოვაყალიბეთ და შევქმენით, დავარეგისტრირეთ ეს ორგანიზაცია, ძალიან ბევრი ინფორმაცია თვითონ ჩვენ მივაწოდეთ იმ ორგანოს, ვინც მაშინ არეგისტრირებდა ორგანიზაციებს, იმიტომ რომ მათ არ ქონდათ. კანონმდებლობაც ძალიან ახალი იყო, 94 წელს შეიქმნა საზოგადოებრივი ორგანიზაციების შესახებ კანონი და ამდენად ეს ინფორმაცია იმდენად ახალი იყო, ხალხი არ ფლობდა და ჩვენ გვიწევდა იქი დაგვეხსნა და იქით გვესწავლინა ამ ხალხისთვის რა იყო ეს არასამთავრობო ორგანიზაცია. უფრო მეტსაც გეტყვით, თვითონ სახელწოდება ეხლა მხოლოდ არასამთავრობოს ვეძახით, მაშინ იყო არასამთავრობო, არამომგებიანი, არაპოლიტიკური, არაკომერციული და ამდენი არა რაღაც გარკვეულ შიშს თუ რაღაც გაკვირვებას იწვევდა ადამიანებში. კეთილი. ბატონო გია, თქვენთან პირდაპირ რადიოზე საუბრით დავიწყებ. თქვენ ხართ ახლა იმ რადიოს სტუმარი, რომელიც თქვენ 18 წლის წინ დაარსეთ. დღევანდელი გადასახედიდან ძნელი იყო, რთული იყო, რას გაიხსენებდით იმ პერიოდისთვის? აი, როცა გადაწყვეტეთ, რომ შეგექმნათ რადიო. როგორც გალბატონო რუსთან აღნიშნა, ჩვენ თავდაპირველი მიზანი ორგანიზაციის ჩამოყალიბების იყო იმ პრობლემებს მუშაობა, რაც საზოგადოებას აწუხებდა, რაც საზოგადოებისთვის იყო აქტუალური. თავიდან ჩვენ რადიოზე არ გვიფიქრია, 95 წელს უნდა ჩამოყალიბეთ ორგანიზაცია, ჩვენ ჩამოყალიბეთ უცხოენების შემსწავლელი ცენტრი, იმიტომ რომ თქვენ მოგესალმებით იმ პერიოდში საერთაშორისო ორგანიზაციები შემოდიოდნენ ქალაქში, ჰუმანიტარულ პროგრამებს ახორციელებდნენ ესენი და იყო საჭიროება კადრების, რომლებიც ამ ორგანიზაციებში მუშაობდნენ და შესაბამისად საერთაშორისო ორგანიზაციებს ჭირდებოდათ ინგლისური ენოვანი კადრები. ჩვენ ვიფიქრეთ, რომ დაგვეწყო ამითი ჩამოყალიბეთ უცხოენების შემსწავლელი ცენტრი და შემდეგ მოგვიანებით 98 წელს გაჩნდა ეს იდეა, რომ საზოგადოების ინფორმირებულობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მაშინ კომუნიკაციები ძალიან რთულად იყო. გახსოვთ თქვენ, რომ თბილისში რომ დაგერეკა, ფოსტაში უნდა წასულიყავი, რიში დამდგარიყავი და დაგერეკადან უხა კომპიუტერზე და ინტერნეტზე ხომ საერთოდ ლაპარაკი ზედმეტი იყო, მაშინ ეს აზრადაც არ ქონდა ჩვენ საზოგადოებას და შესაბამისად რაღაც ინფორმაციის ესე ვთქვათ ვაკუუმში იყოფებოდა საზოგადოება. და ჩვენ ვიფიქრეთ, რომ რაღაც რადიო მაუწყებლობა ჩამოგვაყალიბებია და გვემუშავა საზოგადოების ინფორმირებულობის ამაღლებაზე. თავიდანვე ჩვენ მისია, რადიოს მისია ჩამოყალიბდა, რომელიც არ შეცვლილა, დღესაც ის არის რადიოს მისია. მისი ფორმები შეიძლება ესე ჩამოყალიბდეს მოკლედ, რომ რადიო ხელს უწყობს საზოგადოებაში დობის გაღრმავებას. ეს არ ამარტო ქართულ აფხაზურ საზოგადოებებს შორის დობის გაღრმავებას ელაპარაკეს, ეს საზოგადოების შიგნით, იმიტომ რომ საზოგადოება მაშინაც და დღესაც კონფლიქტ გენური იყო და არის და ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის სწორი ინფორმაციის მიწოდება, დაბალანსებული ინფორმაცია მოვლენებზე, რაც ხდება ირგვლივ საზოგადოებას, ეს მუდამ აინტერესებდა და აინტერესებს და ჩვენი მისია იყო ზუსტად საზოგადოებისთვის ამ ინფორმაციის მიწოდება, დაბალანსება, იმდაგვარად რომ აი ინფორმაცია იმდენი ისეთი ყოფილიყო, რომ ეს საზოგადოებაში შეხული კი არ გაიღვიებია, ამ კონფლიქტის კი არ შეეწყვილებია, ზოგადად არსებობდა საზოგადოებაში არ მეტყირიქით, რომ საზოგადოება ბობა უფრო გაიღმავებია ერთმანეთში. გასაგებია. ბატონო გია, რადიოს ვიცით, რომ რთული პერიოდიც ჰქონდა, რამდენიმე დაარსები და რამდენიმე წელიწადში ის დაიწვა ინვენტარი, თითქმის სრულად განადგურდა და თქვენ საქმის გაკეთება პრაქტიკულად ისევ თავიდან მოგიწიათ. რთული იყო ისევ თავიდან დაწყება საქმის? ზოგადად რთულია ეს პროცესი ისევ და ანუ ძალიან ბევრი ადამიანს უწევს თავიდან რაღაცების გაკეთება და თითქმის ცხოვრების თავიდან დაწყება. თქვენთვის როგორი ეტაპი იყო ეს? თქვენ წარმოიდგინეთ, ძერ ორგანიზაციის ჩამოყალიბების პერიოდი 1995 წელი, არა შუქი, არა წყალი, არა გაზი, არანაირი პირობები და ამ დროს ორგანიზაციის ჩამოყალიბება ისეთი რესურსებით, როგორიც ჩვენ გაგვაჩნდა. ჩვენ პრაქტიკულად ჩვენ რესურსები არ ქონდა არანაირი, გარდა ინტელექტუალური და ადამიანური რესურსებისა. ეს ადამიანები ვიყავით მედარუსიკო და მე ჩვენ ირგვლივ ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ გვიცნობდნენ, რომლებიც ჩვენ გვენდობოდნენ, იმიტომ რომ იმ დროს ამ იდეის გაჟღერება ძალიან ბევრს მიაჩნდა ძალიან ესეთ არასერიოზულადაც კი, მაგრამ ხო, შეიძლება ალბათ დიახ, რა ვიცი, სხვადასხვა ის კონდათ ხაზოს, არ ესმოდა ამის ისა, ზოგი ვერ ხედავდა
პერსპექტივა აქვს. ზოგი უბრალოდ იმას ფიქრობდა, რომ რა დროს სწავლა, რა დროს განათლება, როდესაც ავტომატიანი ხალხი დადის ქუჩებში, შიმშილია, სამსახურები არ მუშაობს არაფერ, მაგრამ ჩვენ ეს იდეა ძალიან იმათ კონდა, დავისახეთ მიზანი და ბიზნესგან ძალიან ისე მივდიოდით. შესაბამისად, სირთულები რა თქმა უნდა იყო და ნებისმიერ საქმეს სირთულები ახლავს, განსაკუთრებით იმ პერიოდში, როდესაც არანაირი რესურსები და გარემო არ აქვს და ჩვენ მაშინ პირველ სკოლაში დავიქირავეთ რამდენიმე ოთახი და იქ დავიწყეთ მუშაობა, შემდეგ ნელ-ნელა ჩვენი საკუთარი რესურსებით რაღაც შევქმნით, ასე ვთქვათ, და როგორც თქვენ ბძანეთ, ეს განსაცილებიც არ აქვს ტენია, ზოგადად ძალიან გავს საქართველოს ისტორია, ჩვენი ცხოვრების ისტორიაც, იმიტომ რომ საქართველოში როგორც ომი იყო და დაიწყო ყველაფერი ისე 99 წელს ხანძარი გაშთა შენობაში და ჩვენ ფუნქციონირებდით და როგორც თქვენ ბძანეთ, აბსოლუტურად ყველაფერი დაიწვა, რამდენიმე ინვენტარი გადავარჩინეთ მხოლოდ და ეს რა თქმა უნდა ძალიან შოკის მომგვრელი იყო ჩვენთვის, როდესაც ჩვენი ხელები შეკოწიწებული საქმე, ჩვენი ხელები შეღებილი კედლები, ჩვენი ხელები დაჭედილი რაღაც მერხები და სკამები და ეს ყველაფერი რომ დაიწვა, ეს რა თქმა უნდა ძალიან მატრავირებელი იყო, მაგრამ ამავე დროს, რა ვიცი, უფალმა ალბათ გაგვაძლია რა ყველა და ჩვენ უფრო მეტად შევიკარით და ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენ უნდა გადავრჩეთ, ჩვენ უნდა ვაკეთოთ ჩვენი საქმე და ჩვენ ხელახლა წავიკაპიცეთ ხელები და მე მადლობა მინდა ვუთხრა იმ ხალხს, მსარგებლებ აი ამ მეტერით, მადლობას ვეუბნებ კიდევ ერთხელ იმ ხალხს, რომლებიც ჩვენ გვერდში ამოგვიდგნენ და ჩვენ ერთად გადავლახეთ ეს კრიზისი და ჩვენ ფეხზე დავდექით და შესაბამისად დავიწყეთ ხელახლა ფუნქციონირება. მაგრამ ამის შემდეგ იყო 2008 წელს ომი, როცა მაშინაც არ აქვს და ესაც არ დაგვაკლდა ჩვენ ეს განსაცდელები, მაშინ დაიბომბა ჩვენი რადიო გადამცემი ურთის მთაზე, გაიძარცვა ის აბსოლუტურად და ჩვენ კიდევ ხელახლა ნოლიდან დავიწყეთ მუშაობა, მაგრამ ამანაც არ დაგვაყრებია ფარხმალი, ესე ვთქვათ, მაგრამ ეს ყველაზე დიდი დამსახურება ჩვენი კოლექტივის იყო, რომ ჩვენ ერთმანეთს ვამხნევებდი, ჩვენ ერთმანეთს გვეჩივედექით და ჩვენ არ გვეშინოდა შეფერხების, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდოთ წარმატება იქნებოდა აუცილებლად და მადლობა ღმერთს, ეს წარმატება არის დღეს. კეთილი. კალდეტნორსთან ნუ გია მაღნიშნა უცხოენი შემსწავლელი კურსები. მე ვიცი, რომ ძალიან კარგი და წარმატებული ახალგაზრდა გამოზარდა ათინათმა, რო გვითხრათ სხვადასხვა პროექტების შესახებ, რა რომელ პროექტს გამოყობდით? აი მე ვახსენე 200-ზე მეტი და ეს 200-ზე მეტი იყო დაახლოებით 1 წლის წინ. ალბათ დღეს 300 თუ არ გაუტოლდება, არაფერიც დააკლდება და რომ რამდენიმე პროექტის შესახებ რომ მოგვიყვეთ, აი თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტების შესახებ. დიდი სიამოვნებით, იმათ რიგითხეთ, ჩვენც უკვე 200-ის შემდეგ შევწყვეტეთ თვლა, იმიტომ რომ ნუ მივხვდით, რომ უბრალოდ აღარ არის საჭირო. თქვენ ძანებთ უცხოენების შემსწავლელი ცენტრი, დიახ, ეს პირველი პროექტი იყო, რაც ჩვენ დავიწყეთ და რასაკვირველია პირველი და ძალიან საყვარელი. და ამ კედლებში, ათინათის კედლებში უცხოენების შემსწავლელი ცენტრმა არაერთი, კი არა, ალბათ ასობით ძალიან წარმატებული, დღეს უკვე წარმატებული ახალგაზრდა ლიდერი გამოზარდა. აქ ჩვენ ვცდილობდით არა მარტო და ვცდილობთ დღესაც არა მარტო ინგლისური ენა ან ზოგადად უცხო ენა, გერმანული, ფრანგული ვასწავლოთ ახალგაზრდას, არამედ სხვადასხვა უნარჩვევები განვითაროთ, მივცეთ არაფორმალური განათლება, სამოქალაქო განათლება იმისათვის, რომ ის პიროვნებად და ლიდერად ჩამოყალიბდეს და არა მარტო ადამიანად, რომელმაც იცის რამოდენიმე უცხო ენა. იმიტომ რომ ჩვენ ისტორიამ და გამოცდილებამ ანახა, რომ მხოლოდ ინფორმაცია არაფერს და მხოლოდ განათლება, ასე ვთქვათ, ცალკე განათლება არაფერს არ შველის, აუცილებელი ამ განათლების სწორად გამოყენება. სწორედ ჩვენ ამას ვცდილობთ. დღეს ათინათის მისია თითქმის იგივეა, რაც ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ორგანიზაცია და მაშინ დავისახეთ მისია, თითქმის იგივეა, ოდნავ იცვალამან ფერი, იმიტომ რომ ცხადია თითქმის 20 წლიანი მუშაობის გამოცდილებამ ჩვენ გვანახა, რომ შესაძლებელი და საჭირო არა რაღაცას გადავხედოთ, რაღაცას ხვანაირად ვნახოთ, რაღაცას მივაღწიოთ უკვე და ოდნავ შევცვალოთ ჩვენი მისია. და როგორც თქვენ ბრძანეთ, ბევრი პროექტი გვაქვს განხორციელებული, რამოდენიმე ასეული პროექტი და ცხადია ყველა ძალიან საინტერესო იყო და უმრავლესობა ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენთვის საყვარელი, მაგრამ რამოდენიმე პროექტზე ვისაუბრებ მე, რომელმაც შემიძლია თქვა ესეთი გარდატეხა შეიტანა ათინათის ცხოვრება და საზოგადოებაში ძალიან მნიშვნელოვანი კვალიდატოა რამდენადაც ცუცი. აი ამიტომ მინდა რომ დავიწყო მე ერთ-ერთი პირველ პროექტი
პროექტით, ეს იყო UNICEF-ის გაეროს ბავშვთა ფონდის მხარდაჭერით იყო პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა პროექტს ერქვა ფსიქოსოციალური სარეაბილიტაციო საკვირაო სკოლა დევნილი ბავშვებისათვის, რომელიც 96-98 წლებში განვახორციელეთ და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იმ პერიოდში დევნილ ბავშვებს ძალიან უჭირდათ, შემიძლია თამამად თქვა, რომ დღეს რო უჭირთ, იმაზე უფრო გაცილებით უფრო მეტად უჭირდათ. ამდენად ეს ჩვენი პროექტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მე ძალიან ბედნიერია, როდესაც აი იმ პროექტის გამოზრდილ ახალგაზრდებს და იმ პროექტის ბენეფიციარ ახალგაზრდებს დღეს ძალიან კარგად უკვე ჩამოყალიბებულ პიროვნებებად ხედავ და მხვდებიან ისინი არამარტო ზუგდიდში, არამედ სხვა ქალაქებში. შემდეგ წამოვიდა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი პროექტი, ეს იყო ზუგდიდის მოზართა სახლი, რომელსაც 4 წლის განმავლობაში ვახორციელებდით და სწორედ ეს იყო პროექტი, რომლის გახსნიდან ერთ თვეში ჩვენთან მოხდა ხანძარი. პროექტი იყო მნიშვნელოვანი იმდენად, რამდენადაც პროექტის ფარგლებში ჰქონდა 14 უფასო დამატებითი საგანმანათლებლო და ფსიქოსარეაბილიტაციო სექცია ზუგდიდელი და დევნილი ბავშვებისთვის. და ამ პროექტის განმავლობაში 5000-ზე მეტი ბენეფიციარი ყავდა. ნუ ცხადია, თვითონ ციფრი ძალიან მნიშვნელოვანია, შთამბეჭდავია, დიახ. მაშინ დევნილებიც იქნებოდნენ. დიახ, რასაკვირველია, ეს ყველაფერი იყო დევნილებზე, მაგრამ რასაკვირველია, სოციალურად დაუცველი ადგილობრივებსაც ხვებულობდით. ასევე მინდა გამოვყო ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომლის შედეგებს დღეს ხედავთ და რომლის შედეგები შეიძლება ითქვას, რომ ყველა პროექტზე უფრო შთამბეჭდავია. ეს იყო ასევე ამერიკის მთავრობის გრანტით დაფინანსებული პროექტი, ამერიკული ორგანიზაციის მიერ ხორციელდებოდა და ზუგდიდში ათინათის მიერ ამ ორგანიზაციას ერქვა განათლების განვითარების აკადემია, რომლის ფარგლებში ჩვენ აფხაზებთან ერთად განვახორციელეთ პროექტი. ეს იყო ახალგაზრდა ლიდერების განვითარება. ეს საერთაშორისო ორგანიზაცია იქნებოდა თუ ადგილობრივი იყო? არა, ეს იყო საერთაშორისო ორგანიზაცია, ქოლგა ორგანიზაცია, მაგრამ ადგილობრივი ორგანიზაციები ღებულობდნენ მონაწილეობას, მათ შორის აფხაზეთის მხარე, და პროექტის ფარგლებში ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიებები იყო, მათ შორის იყო სამშვიდობო ბანაკები აფხაზ და ქართველი ბავშვების მონაწილეობით, ანუ ერთად მათთვის კეთდებოდა ნეიტრალურ ტერიტორიაზე სამშვიდობო ბანაკები. მას შემდეგ, როგორც გითხარით, ბევრმა წესიც იყო 98-2003 წლებში. მას შემდეგ ბევრმა წყალმა ჩაიარა, ბევრი პროექტი განვახორციელეთ, იყო საგანმანათლებლო პროექტები, იყო ძალიან ბევრი საინფორმაციო პროექტები. გავაკეთეთ 2009-2011-ში ასევე ძალიან დიდი პროექტი ევროკავშირის დაფინანსებით, ეს იყო სათემო ცენტრები, რომელიც გავხსენით ფოცსა და ზუგდიდში, და დღეს ეს ორივე ცენტრი ფუნქციონირებს ზუგდიდში ფაიფურის დასახლებაში და ფოცშიც ფუნქციონირებს. ფაქტურად ფოცში ეს იყო პირველი არასამთავრობო ორგანიზაცია, ესეთი მყარი და ძლიერი ორგანიზაცია, რომელიც ჩვენი ხელშეწყობით და რასაკვირველია დონორის ხელშეწყობით ჩამოყალიბდა. არ შემიძლია არ აღნიშნო და არ ვთქვა ამ ჩემს საუბარში ჩვენი თანამშრომლობა გაეროს სტოლთა უმაღლეს კომისარიატთან, UNHCR-თან, რომელთანაც ჩვენ უკვე ძალიან დიდი ხანია გვაკავშირებს პარტნიორული და მეგობრული ურთიერთობა, და მათი დაფინანსებით ჩვენ არაერთი პროექტი განგვეხორციელებია. ეს იყო როგორც ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის პროექტები, ასევე ეკონომიკური განვითარების და შემოსავლების ზრდის პროექტები. მაგრამ ეხლა მინდა გავამახვილო ყურადღება ერთ პროექტზე, რომელსაც ჰქვია სექსუალური და გენდერული ძალადობის რედუქცია ზუგდიდში. ამ პროექტს ჩვენ უკვე 6 წელიწადზე მეტი ვახორციელებთ და გვაქვს კრიზისული ცენტრი ოჯახში ძალადობის მსხვერპლებისთვის. სამწუხაროდ აი ასეთი ადამიანების რიცხვს ვერ ვიტყვი, ასეთი ადამიანების მომართვიანობა იზრდება ყოველ წელს, თუმცა ეს რასაკვირველია არ ნიშნავს იმას, რომ მათი რიცხვი იზრდება, უბრალოდ დაირღვა ის სტერეოტიპი და დაირღვა
ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ ამ კომპლექსები დიახ და ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ ამ პრობლემაზე ხმამაღლა ისაუბრენ და ჩვენ სამწუხაროდ აი ამ კრიზისულ ცენტრში, რომელიც ათიდან ფუნქციონირებს, თითქმის სულ ყავს ბენეფიციარი ესე. დღესაც გრძელდება ქალბატონ რუსუდან ეს პროექტი. დღესაც გრძელდება ეს პროექტი, მე მინდა ინფორმაციისთვის ასევე ვთქვა, რომ ეს პროექტი დღესაც გრძელდება, ჩვენ როგორც გითხარით, გვაქვს კრიზისული ცენტრი ოჯახში ძალადობის მსხვერპლებისათვის, ეს არ აქვს მნიშვნელობა, ქალი იქნება, მამაკაცი იქნება და მათ ჩვენ შეგვიძლია გაუწიოთ ფსიქოლოგიური, იურიდიული და სამედიცინო დახმარება. მათ შორის იყო საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფა, რამდენადაც ვიცი, ერთი პერიოდი დღეს თუ გრძელდება ეს. დიახ, ეს გრძელდება, ეს არ არის თავშესაფარი მართალია, მაგრამ ეს არის კრიზისული ცენტრი, რომელსაც შეუძლია რამოდენიმე დღით შეიფაროს მსხვერპლი. ანუ ეს კრიზისული პერიოდისთვის. კრიზისული პერიოდისთვის და პრინციპში ამასთან დაკავშირებით ალბათ ბატონი გეოკეთესად მოგვაწერთ. ო, ერთი უბრალოდ დაძუსტება იმისი, თქვენ კითხვა დასვით, იყო თუ არა და გრძელდება თუ არა. დიახ, ჩვენ რაღაც 3 დღის უკან განვათავსეთ ბინაში დევნილი ქალბატონი, ძალადობის მსხვერპლი, მარტოხელა დედა შვილთან ერთად, რომელსაც არ გააკარანერი საცხოვრებელი და არის იყო ღიაცის ქვეშ, ფაქტურად ჩვენ კრიზისულ ცენტრში იყო, ის მეორე ჯერ მოხვდა ახლა და ზუგდიდის მერიამ მას გამოუყო ერთწლიანი იჯარის თანხა იმისთვის, რომ მან იქირავოს ბინა და შესაბამისად ამ თავშესაფარი მას ახლა აქ. როგორ მიაღწევთ ეს თქვენი შუამდგომლობით მოხდა მერიასთან თუ? დიახ, მერიას ჩვენ ასე შემთხვევაში უკავშირდებით, მერიას გამგეობას უკავშირდებით და ვადლებთ ინფორმაციას ოჯახში ძალადობის მსხვერპლის შესახებ და იყო რამდენიმე შემთხვევა, ადრეს იყო გამგეობამ დააფინანსა ორი ქალბატონი, ესე ძირწოვანი შვილებით, რომლებსაც საცხოვრებელი არ ჰქონდათ და ესეთი შემთხვევები ძალიან ბევრია და ხშირი არის, რომ ას გააყრის შემდეგ ჩებიან, უსაკალო ჩებიან სამწუხაროდ ქალბატონები, მარტოხელა დედები, რომლებსაც არ აქვთ თავშესაფარი. როგორც გითხარით, ზუგდიდში და სამეგრელოს ზოგადად თავშესაფარი არ არის, ეს პრობლემური საკითხია. ჩვენ მხოლოდ კრიზისული ცენტრი გვაქვს, როგორც ქალბატონ რუსიკომ თქვა, და აქ მხოლოდ რამდენიმე დღით ვათავსებთ, ჩვენ დიდი ხანგრძლივი პერიოდით ესენი არ არიან. ასე რომ ეს საკითხი აქტუალური საკითხია და მომავალში ალბათ ხელისუფლებამ უნდა გაითვალისწინოს ეს საკითხი, მისი აქტუალობა, აქტუალობა მისი, რომ ზუგდიდში სამეგრელოში ზოგადად იყოს თავშესაფარი ასეთი ადამიანებისთვის. ქალბატონ რუსუდან, ამჟამად რა პროექტებს ახორციელებს ასოციაცია თინათი? რა მიმართულებით მუშაობთ უფრო? ამჟამად მუშაობთ ისევ იმ მიმართულებით, როგორც მუშაობდით. ეს არის სამოქალაქო საზოგადოების განვითარება, ეს არის დევნილთა დახმარება, მათი განვითარება და საზოგადოების ინფორმირებობა. ესაა ძირითადად სამი მიმართულება და მე მინდა გითხრათ ჩვენი ახალი პროექტის შესახებ, იმ პროექტის შესახებ, რომლის სახელიც ქვია ჩვენს გადაცემას Life Georgia. თქვენ აღნიშნეთ უკვე, რომ ეს არის ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტი და მისი ამოცანა საქართველოში იძულებით გადაადგილებული და ადგილობრივი მოსახლეობის სიღარიბის დაძლევის მხარდაჭერა სოციალურ-ეკონომიკური ინტეგრაციისა და ეკონომიკური განვითარების პროცესში ჩართულობის გზით. და ამ პროექტში ჩვენ ვცდილობთ ძირითადად დევნილ და ადგილობრივ მოსახლეობასთან მუშაობდეთ, ვცდილობთ, რომ მათ მივცეთ ის ბერკეტები, რომ მათ გაზარდონ საკუთარი შემოსავალი. ამისათვის უტარებთ ტრენინგებს, ვასწავლით მცირე ბიზნესის განვითარებას და შემდეგ მათ ეძლევათ შესაძლებლობა მიიღონ მონაწილეობა საგრანტო კონკურსში. გამარჯვების შემთხვევაში მათ ვაძლევთ გრანტს დაახლოებით 3000-3500 ლარის ოდენობით. ასევე არის შესაძლებლობა, რომ პროექტით მოსარგებლემ მიიღოს ხელსაწყოების ნაკრები. ეს არის ის ხელსაწყოები, რა საქმიანობასაც ეწევა ადამიანი. გარდა ამისა, მათ უტარდებათ სამუშაოს მაძიებელთა ტრენინგი და ახალგაზრდებს ეძლევათ სტაჟირების საშუალება სხვადასხვა არასამთავრობო, სამთავრობო, საერთაშორისო თუ ბიზნეს ორგანიზაციაში. პროექტი დაიწყეს. ამ შემთხვევაშიც უფრო მეტი ყურადღება რამდენადაც ვიცი, ქალებს ენიჭებათ? დიახ, გეტყვით, ქალებს და ახალგაზრდებს ვანიჭებთ უპირატესობას, თუმცა არავითარ შემთხვევაში არ ვეუბნებით უარს მამაკაცებს პროექტში ჩართულობაზე და
ასევე პროექტში დევნილებს, დევნილ მოსახლეობას ენიჭება უპირატესობა. მათ შორის, ანუ განსხვავებით სხვა პროექტებისგან, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს, ერთი კომპონენტია ძალიან საინტერესო, ანუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს გულისხმობ, ამ პროექტში მათი ჩართვა არის შესაძლებელი. დიახ, არა თუ არის შესაძლებელი, ჩვენ მივესალმებით, ეს პროექტი არ არის მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანებისათვის სპეციალურად შექმნილი პროექტი, არამედ არის მათი, დიახ, მათი ჩართულობა არის ძალიან წახალისებული ამ პროექტში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ მყავს უკვე 7 ჯგუფი და ამ 7 ჯგუფში 10-12 შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანი ღებულობს მონაწილეობას. ნუ არის შემთხვევები, როდესაც თვითონ ვერ ესწრებიან ტრენინგებს, მაგრამ მათი ოჯახის წევრები, დედა ან მეუღლე ესწრება ტრენინგს და ჩვენი ტრენერები ცდილობენ ინდივიდუალურად მათთან სახლში მისვლით მათ მიაწოდონ მაქსიმალური ინფორმაცია. კეთილი, გავუტანო რუსუდან, რა ეტაპზეა ამჟამად პროექტის განხორციელება? პროექტის განხორციელების, ასე ვთქვათ, აქტიური ფაზა დაიწყეთ თებერვლის თვეში. ივნისში დამთავრდება პირველი ფაზა და უკვე ჩვენ გვეყოლება ფაქტიურად ბენეფიციარები, ის ბენეფიციარები, რომლებაც ტრენინგები გაიარეს, რომლებაც სტაჟირება გაიარეს და რაც მთავარია, გვეყოლება უკვე გამარჯვებულები მცირე გრანტების საკონკურსო პროგრამაში და ეს ადამიანები მიიღებენ თავიანთ გრანტს. კეთილი, ბატონო, გიაბოლო კითხვა თქვენთან მექნება. ამჟამად რადიო ათინათი დასავლეთ საქართველოს უდიდეს ნაწილს ფარავს. აპირებთ თუ არა რადიოს გაფართოებას და ზოგადად რა სამომავლო გეგმები გაქვთ რადიოსთან დაკავშირებით? დიახ, რა შეიძლება რადიოს სამომავლო გეგმებს, მე როგორც გითხარით, ჩვენი მისია ანდობის გაღმერთება საზოგადოებაში, ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობთ სისტემატურად, ხელს უწყობთ ქართული და აფხაზი საზოგადოების დაახლოებას, ნდობის გაღმერთებას. ამ მიმართულებით ჩვენ ძალიან ბევრი პროექტები გვაქვს განხორციელებული, ამჯერადაც ვახორციელებთ პროექტს, მაგრამ უფრო ფართო და მასშტაბურია. ამ პროექტს ქვია კავკასკე მნაგა აბრაზია, ეს არის რუსულენოვანი, იმდენად რამდენადაც აფხაზეთის მხარეს რუსულენოვანი მოქალაქეები ცხოვრობენ, ჩვენ მათთვის გასაგებენაზე ვსაუბრობთ და შესაბამისად რუსულად ვაკეთებთ ამ გადაცემას. მომავალშიც ჩვენ გვინდა, რომ ამ მიმართულებით გავაღმოთ მუშაობა, უფრო მჭიდრო კავშირები დავამყაროთ აფხაზ მოქალაქეებთან. შევამოწმოთ ის სტერიოტიპები, რაც ჯერ კიდევ არსებობს აფხაზურ საზოგადოებაში, ნატო ქართულ საზოგადოებაშიც. ეს არის სტერიოტიპული დამოკიდებულება მტრის ხატი, რომელიც არის მოსასწრებელი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებას კონდეს პირდაპირი კავშირი ერთმანეთთან. დღეს ეს არ არის, იმდენად რამდენად საზოგადოება გადაკეტილია, საზოგადოება ვერ ურთიერთობს ერთმანეთთან, ეს სტერიოტიპები ამოწარმოშვა ზუსტად, ახალი თაობა მოდის, რომელსაც საერთოდ ურთიერთობის არანაირი გამოცდილება არ აქვს და ძალიან მნიშვნელოვანია, მე ფიქრობ, რომ ამ საზოგადოება ჩვენი შესაძლებლობა დისკუსიებში გამართონ ერთმანეთთან, იმჯერად ინფორმაცია მიწოდონ ერთმანეთს და შესაბამისად ერთმანეთზე კონდეთ რეალური ინფორმაცია და არა მესამე და მეოთხე პირიდან, როდესაც ის შემთხვევაში დამახინჯებული ინფორმაცია მოდის. და ამ მიმართულებით ჩვენ ვფიქრობთ პროექტების განხორციელებას, რაც შეეხება არეალის გაფართოებას ჩვენ არ გეგმოთ, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ ხარისხი გავაუმჯობესო ჩვენ ამ გეგმებში. არის სამომავლო ახლოს მომავალში ჩვენ ჩავთავთ ვიდეო ლაივსტრიმს, ანუ გვექნება ვიდეო ინტერნეტ ვიდეო მაუწყებლობა, ანუ ჩვენ მსმენელებს უკვე შესაძლებლობა ექნებათ არა მარტო უსმენ, არამედ უყურონ რადიოს ინტერნეტში. აი ეს ჩვენი სამომავლო გეგმები. კეთილი, წარმატებებს გისურვოთ. კიდე ერთხელ დიდი მადლობა, ბატონო, კიაკ დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა. დაიხარეთ. რამდენიმე წამში სალომე გარდავასთან და მიშა როგავასთან ერთად დაუბრუნდებით, არ გადართოთ. გადაცემა Live Georgia Radio ათინეთის ეთერში. მოგესალმებით, სალომე მიშა. მოგესალმებით. მოგესალმებით და მადლობა გიხდით მოწვევისთვის. ვიცი რომ საინტერესო პროექტებს ახორციელებთ, ორივე შემთხვევაში პროექტი დაკავშირებულია ახალგაზრდებთან, მათ ჩართულობასთან კონკრეტულად. რა პროგრამაზეა საუბარი? მოდი სალომე, შენგან დავიწყოთ. 2014 წლის 1 სექტემბერს ასოციაცია ათინათმა დაიწყო ახალი პროგრამის მომავლის თაობის განხორციელება, რომელსაც სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონის 53 პარტნიორ სკოლაში ახორციელებს. საქართველოს მასშტაბით ამ პროგრამას ახორციელებს PH International USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით.
Programmis mizani aris akhalgazdebis samokhalako monatsileobis khelshetsqoba. Skolebshi samokhalako gaantlebis sastalo programmis gadzlerebisa da mosstavleobis mier nastavlis praktikashi gamoqenebis khelshetsqobis gzit samokhalako sazogadoebis rolis gaqra gamqroli da angarishvaldebuli martolobistvis. Programma khels uqobs samokhalako gaantlebis gaqvetelze miqebuli tsodnis praktikashi gamoqenebas. Skolebshi uqe darigda samokhalako gaantlebis tamkhmare sakhamzghvaneloebi, samokhalako gaantlebis pedagogebistvis da მოსწავლეებისთვის და ასევე გადამზადდნენ პედაგოგები იმისათვის, რომ მათ წარმატებით განახორციელონ ეს პროგრამა თავიანთ სკოლებში და კლუბებში. ასევე სამოქალაქო განათლების კლუბები ჩამოყალიბდა 17 პარტნიორ სკოლაში, რომლებიც ძალიან აქტიურად მუშაობენ, აღნიშნავენ საერთაშორისო დღეებს, სხვადასხვა აქციებს ატარებენ, საქველმოქმედო ღონისძიებებს, ასევე ატარებენ თანატოლთა ტრენინგებს, ესწრებიან ასოცირებული ტრენერების ტრენინგებს, აღნიშნავენ საერთაშორისო დღეებს და სხვა მსგავს ინიციატივებს ახორცელებენ თავიანთ რეგიონში, რაიონში, ქალაქში, სოფელში თუ თემში. ასე იგი, კეთილი. მიშა, შენი პროექტიც არანაკლებ საინტერესოა და როგორც სალომესი, ესეც დაკავშირებულია ახალგაზრდების გააქტიურებასთან და ჩართულობასთან, აი საზოგადოებრივი ცხოვრების პროცესებში. რო მოგვიყვეთ შენი პროექტის შესახებ, რა ახება და რა მიზანს ემსახურება ის? დიახ, ეს პროექტის ახება ახალგაზრდებს და მას ქვია ახალგაზრდების ჩართულობა და განვითარება. ასოციაცია ათინათი სამეგრელოს რეგიონში ახორციელებს ამ პროექტს გაერს ბავშვთა ფონდთან ერთად და ასევე USAID-თან ერთად, რომელიც არის უშუალო ფინანსური მხარდაჭერი ამ პროექტის, რომლის ფარგლებშიც ჩამოყალიბდა სრულის მუნიციპალიტეტის 10 საჯარო სკოლაში 4 მიმართულების მიმდინარეობის, ასე ვთქვათ, კლუბი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული კლუბი არის საბუნებისმეტყველო, რომელიც ეწევა საბუნებისმეტყველო საგნების პოპულარიზაციას მოსწავლეებში და მის ფარგლებში ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიება განხორციელებულა და დღემდე მიმდინარეობს, ასე ვთქვათ. და ასევე არის ცხოვრების შანსაღი წესის კლუბი, არის გარემოსდაცვითი განათლების კლუბი და არის სამოქალაქო განათლების კლუბი. მიუხედავად იმისა, რომ ესენი თითქოს განსხვავებულები არიან, ძალიან ავსებენ ერთმანეთს და ყველა აქტივობა, რომელიც ხორციელდება ამ კლუბების ფარგლებში, ფაქტობრივად არის მიმართული იმისკენ, რომ უფრო კარგი და ჯანმრთელი საღად მოაზროვნე მოქალაქო გაიზარდოს, მოქალაქე გაიზარდოს. აქედან გამომდინარე, აი ეს პროექტი არის ძალიან კარგი და მრავალფეროვანი თავისი აქტივობებით. თუ გასაგებია, ბიჭო, რამდენად დაინტერესებულები არიან ახალგაზრდები, ჩართულობა როგორია ახალგაზრდებში? მე გეტყვით, რომ მთელი ამ პროექტის განმავლობაში ეს დაიწყეთ მაისის თვეში 2013 წელს, უკვე მეორე წელია რაც ხორციელდება, 500-ზე მეტი მოსწავლე არის ჩართული პირდაპირ ბენეფიციანო, პირდაპირ ვინც იღებს ამ პროექტიდან მოსარგებელს, თუნდაც იმ ღონისძიებებისგან, იმ პროგრამებისგან, გაცვლის პროგრამა იქნება ეს თუ სასწავლო ვიზიტი თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არის სწორედ 500 მოსწავლე, ასევე მასწავლებელი, რომელიც არის ჩართული ამ პროექტში, 40 მასწავლებელი უკვე პირდაპირ ბენეფიციარია, იმიტომ რომ ისინი არიან კლუბის ლიდერი მასწავლებლები, ანუ თითო სკოლაში 4 მასწავლებელი შეირჩა, პედაგოგი, რომელიც ლიდერობს ამ 4-ვე მიმართულების კლუბს ცალ-ცალკე. და რა თქმა უნდა, დირექტორები ესენი არიან ჯამში უკვე საკმაოდ დიდი massa, რომელსაც ასე ვთქვათ, აქვს კარგი სარგებელი ამ პროექტში. დანარჩენი არაპირდაპირ მოსარგებლებიც გვყავს ძალიან ბევრი და ძალიან მნიშვნელოვანი. სალომე, თუ არ ცდები ეს პროექტი, რომელსაც თქვენ ახლა ახორციელებთ, ერთგვარი გაგრძელება სამოქალაქო განათლებისა და პედაგოგთა გადამზადების პროგრამის, რომელსაც ათინათი 4 წლის წინ ახორციელებდა და სადაც ჩართული იყო 90-მდე სკოლა სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში. ნამდვილად ეს პროგრამა დაფინანსდა სწორედ იმიტომ, რომ წინა პროექტი, რომელსაც ახორცელებდით, იყო ძალიან წარმატებული. სამეგრელოში 85 პარტნიორ სკოლაში ძალიან აქტიურად მუშაობდით და უბრალოდ შედეგი გვაქვს ძალიან მრავალფეროვანი, როგორც მოსწავლეებისთვის, ასე პედაგოგებისთვისაც. მოსწავლეები, რომლებიც ჩართულები იყვნენ ამ პროგრამაში, წელს დამოუკიდებლად ახორციელებენ უკვე სხვადასხვა მრავალფეროვან და ძალიან საჭირო ღონისძიებებს, ხოლო პედაგოგები ძალიან გააქტიურდნენ, რამდენიმე მათგანი არის რესურს ცენტრის ხელმძღვანელი დღეს უკვე, თვითმართველობის აქტიური წარმომადგენელი და ძალიან მაღალ თანამდებობაზე იმყოფებიან და რამდენიმე მათგანმა თავისი საკუთარი არასამთავრობო ორგანიზაციაც კი ჩამოაყალიბა. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ წელს სადაც გვექნება, მომავალი 4 წლის განმავლობაში გვექნება ასეთი კარგი შედეგი. კეთილი წარმატებებს გისურვებთ. სალომე, კიდევ ერთხელ მადლობა, რომ გვეწვიეთ. გადაცემა Live Georgia Radio Athinetis ეთერში.
შეგახსენებთ, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ასოციაცია ათინათის აღმასრულებელი დირექტორი ქალბატონი რუსუდან ყალიჩავა და გამგეობის თავმჯდომარე ბატონი გია ხასია. ასევე გავესაუბრეთ ათინათის ორი სხვადასხვა პროექტის წარმომადგენლებს, სალომე გარდავასა და მიშა როგავას. დღევანდელი ჩვენი გადაცემა მთლიანად ასოციაცია ათინაზე საუბარს დაეთმო. თქვენ გადაცემა Live Georgia-ს უსმენდით, რომელსაც მე სოფო ხუბულავა ვუძღვებოდი. გადაცემა პროექტის საარსებო წყაროების მხარდაჭერა საქართველოში იძულებით გადაადგილებული და ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებისა და მეწარმეობის ხელშეწყობის ფარგლებში კეთდება. პროექტი ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. ჩვენ ერთმანეთს მაისის ბოლო შაბათს შევხვდებით. ნახვამდის. როგორ შეიძლება ეკონომიკური განვითარების პროცესებში მოსახლეობის, მათ შორის დევნილების ჩართვა, მიდგომები, რომლებიც ხელს შეუწყობს სიღარიბის დაძლევას, ხელისუფლების, სამოქალაქო და კერძო სექტორის ერთობლივი ღონისძიებები, დასაქმებისა და მეწარმეობის განვითარებისთვის. საუბრები ამ და სხვა თემებზე რადიო ათინეთის ეთერში სოფო ხუბულავასთან ერთად. გვისმინეთ და ჩაერთეთ ყოველთვის ბოლო შაბათს 16:00 და 15:00-ზე გადაცემაში Live Georgia.